ხის ქვეშ ვიჯექით უდანაშაულო ხალხი ასე ჩვენთვის ადაინახე რა დღეში ვართ და ძიძგნილმა ყველაფერი ხო და მოციუდან ეს ვინ იყვენ რა ვიცი ეს ლუკა კურტანიძეო თუ რა ვიცი ეს თქოს ლუკა კურტანიძეაო და ვაიმე დედა მე შენ გიცნობ რას უზიხარ ახან მე შენი ასე და ისეო ფეხები ჩამოკიდებ ჩამთავდეს ერთი ეს არჩევნებიო მე შენ დაგიმახსოვრებ მე ვიცი ვინც ახარო მოვარდა დედა და სადაური ხარ შვილო მეთქი მე უთხარ და სადაური ვარო და ბეშკენტელი ვარ მე შენი დედაო და რომ კრაციხლი გადამაგდო აი კეთა ეს სუმთლად გადურდული და ინახე რა დღეში ვარ და დამგლიჯეს დამციცნეს ეიქანა გადავარდი რასე რა უნად შვილო რა უნად შვილო ამ უდანაშაულო ხალხსა რა უნად რა უნად გაგვაგებინონ რა უნად ჩვენთვის ვიდექით ჩეულებრივ ამომრჩევლები იქით გადმოვიდნენ დაგვიწყეს უშვერი სიტყვებით ლანძღა ლუკა კურტანიძე თავის ამალით და ესივნენ ვეღარ გებულობდით მე ზოგ ხალხს ურტყავდნენ ზოგ კაცს ურტყავდნენ ერთი წუთი მომძანდიო და მივედი ახლო დებუტატთან და იმის შემდეგ გატყდა რა ერთ წუთში. რა ვიცი მაგათი ოცნების. ლუკა კურტანიძე იყო მათთან ერთად. კი, და რომ დავინახე რო ცენდნენ, მივედი და იმას ოქენი ვეხმარებოდი და ესეც ნაციონალიაო და მეც დამაყარეს. აღინიშნება დაზიანებები, როგორც თავის ასევე ყურის და ყრემალის არეებში. ჩაუტარდათ პირველი სამედიცინო დახმარება. ამ მომენტისთვის მათი მდგომარეობა სტაბილურია, სიცოცხლის საფრთხე არ ემუქრება. ესეთი ადამიანები ნაძირლები, ყველან ქალბატონი შეიძლება მამაკაციც იყოს, არ არის სამართლის მნიშვნელობა, ასეთი ადამიანები ყოველ სიბინძურეს ამბობენ და ილაპარაკებენ კიდევ. ასე რომ საზოგადოება იმიტომ არის მრავალფეროვანი, რომ არის ნაძირლები ცალსეც და არის ადამიანები, რომლებიც საღად აზროვნებენ.